5 ივნისი გარემოს დაცვის საერთაშორისო დღეა. Თარიღს აჭარის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამმართველო სხვადასხვა ღონისძიებით შეუერთდა. წლის ეკოლოგიას ექვია ჯილდოს, რომელიც დღეს სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა დოქტორ სურაბ მანველიძეს გადაეცა. სამმართველოს უფროსი განმარტავს, რომ დაჯილდოება ტრადიციულ სახეს მიიღებს და ყოველწლიურად უწყების ღვაწლმოსილი თანამშრომლები დაჯილდოვდებიან. გარემოს დაცვის საერთაშორისო დღე 1972 წლის 15 დეკემბერს გაეროს გენერალური ასამბლეის ინიციატივით დაწესდა. Ნამდვილად არ ველოდი ამას დღევანდელ დღეს. Ეს იყო ჩვეულებრივი შეხვედრის რეჟიმი და მინდა კიდევ ერთხელ უზარმაზარი მადლობა ვთქვა, დიდი მადლობა ვთქვა. ჩემთვის არის განსაკუთრებული პატივი. Ალბათ არ გამოიძებნებოდა სხვა სამსახური ან სხვა სფერო მსგავსი ჩემთვის რომ მოენიჭებინა რაღაც განსაკუთრებული პატივი. Თუ ვინმე მიცის კოლხური ტყის და თუმცა აჭარის ბიომრავალფეროვნების შესახებ დიდ წილად ეს ბატონიზურების დამსახურება არის, მაგრამ ნებისმიერი ექსპერტი თუ მეცნიერი რომელიც ჩამოდის, მათი მასპინძელი თავის გამოცდილები და ცოდნიდან გამომდინარე ბატონიზურა მანველიძე არის და ძალიან ბევრ საქმეს უანგაროდ ეს ადამიანი აკეთებს. და ესეც